აფრიკაში ვართ, სიღრმეებში შემოვედით და გავჩერდით ხილის ბაზარში საყიდლად. კაპიკები ღირს ყველაფერი. ჯამბო! ნახე რა, ანანასი არის თაფლივით ტკბილი, შეხედე. სასწაული აქვე დაგვიჭრეს ჭამეთ მანგო, კაპიკები, 20 ცალი მანგო ღირს 10 ლარი. აი ამ ხელა 20 ცალი მანგო. ქოქოსი აგერ. ეს ქოქონათი ჯუსით. აი ეს არის ნამდვილი აფრიკა, სიღრმეებში ვართ. ნახე ჩვენები როგორ არჩევენ იმას. ხილს. აი ახლა ის ერთი ვედრო მანგო ღირს 10,000 შილინგი, ანუ 10 ლარი. 20 იმ ზომის მანგო წარმოიდგინე, თითო გამოდის 50 თეთრი. პროსტა გავგიჟდი, ეს მარაკუია, რამდენი გინდა რო იყიდო წასაღებად. ეხლა ჯერ მთელი ერთი 10 დღე წინ გვაქვს და 10 დღის საყოფ ხილს ვყიდულობთ. მარაკუიეს იმას შეხედე, ავოკადოები, შოკია ეს ავოკადოები არის სასწაული. ნახე რამდენია. ვყიდულობთ. მიდის ვაჭრობა, დედა ნახე ეს კაცი, ნახე ხურდები რასაც გვიბრუნებდა ხურდას 50 500 შილინგს რაღაცა, ყველას უთხარი არ გამოართვათ მეთქი. ნახე რა ლამაზი მანგოებია, გავგიჟდი. ჯამბო! მამბო! შეხედე ხილი სამოთხე. ხილი მანგო სამოთხე. მანგოს ჯამბო! რაღაცას ჩავარტყით ეხლა. აი რამდენი ვიყიდეთ, შეხე. აი ეს პურის ხეები. აი ეხლა ერთი ვედრო მანგო ღირს ამას რაღა უნდა ვერ გავიგე. არა ბიჭები არიან, ნახე, ტალიკ-ტალიკა ბიჭები. ამათან გადავიღე ვიდეო წეღან. შეხედე. დედა შუა აფრიკაში ვარ. ე რა ბიჭია, მოტოციკლისტი. შეხედე. ნახე ესენი რა საყვარლები არიან. ჯამბო! ნახე რა არის, ცაცობია გზაზე სერიოზ. ნახე როგორ ჯინსები იყიდება, მაგრამ ჩვენ ხილი გვაინტერესებს. ცაცობია სერიოზული.